გამოძების დაწყებასთან დაკავშირებით ახლად შექმნილმა საზოგადოებრივმა პლატფორმამ დაიცავ იმშვიდობა ქვეყნის მთავარ პროკურორს ირაკლი შოთაძეს მიმართა. ლევან მამალაძე აღნიშნავს ერთ-ერთი ინიციატორია მისი თქმით წინა ხელისუფლებამ სააკაშვილის მთავარ სარდლობით ქვეყანას მოუტანა ოკუპაცია, დახოცილი მეომრები და მშვიდობიანი მოსახლეობა, რუსეთთან დანაშაულებრივი გარიგებები. მასზე აღნიშნული პლატფორმის სხვა წევრებს მიაჩნიათ, რომ სააკაშვილის წინააღმდეგ გამოძება სწორედ სახელმწიფოს წინაშე ჩადენილი დანაშაულის მიმართულებით უნდა დაიწყოს. Комплексия мслянат, რომელიც უკავშირდება შეიარაღების გადაცემას, რომელიც ჩუქებას უბრალოდ რუსებისთვის, ტერიტორიების გადაცემას, კოდორის ხეობის უბრძოლველად დათმობას, ახალგორის რაიონის მიცემას და ეს მთელი კომპლექსი უნდა იყოს გამოძიებული, იმიტომ რომ აქ იკვეთება სახელმწიფოს წინაშე ჩადენილი დანაშაული მაშინდელი მხედართმთავრის მიხეილ სააკაშვილის მხრიდან. და დღეს როცა ამბობენ რაღაც თემე პიჯაკების საქმე და რაღაც 9 მილიონი მითვისებული 9 მილიონი აი ეს არის უმთავრესი საკითხი, რომელიც გამოძიება საზოგადოება ითხოვს. ისეთი ფაქტები, რომელიც ტელევიზიით ჩვეულებრივად ჩუქდებოდა, უბრალოდ ყურადღება უნდა მიგექცია. როგორ მოხერხდა, რომ ფოჩი არ აღმოჩნდა არც ერთი ადამიანი, რომელიც იქ არსებულ სამხედრო ტექნიკას და კატერებს გადამალავდა ან გაიყვანდა და არ გადასცემდა პირდაპირ ნელა მომავალ რუსულ კოლონას. როგორ მოხერხდა, რომ კოდოში არც ერთი საწყობის დაწვა არ მოხდა, მე გადამალვაზე და გატანაზე აღარ ვსაუბრობ, ეს როგორ მოახერხეს, რომ ყველაფერი გადაეცა. შეკითხები ბუნებრივია არსებობს.